Da pirisbireba moxta tavisupali zonis ofisshi, sadats tavisupali taobis zarmomadgenlebi mividnen. Intsidentis shedegat orive mkhridan randomime aktivisti dashavda, tuntsa politsias aravin daukavebia. Intsidentshi monatsileebis samartal damtsvelebma dakitqvis shemdeg gaatavisuples tavisupali taobis zarmomadgenlebi zonis ofisshi misvlis mizezat mati aktivistisa da asaval dasavalis jurnalistis Zaza Davitayas tsemis fakts asakheleben. Bela Zakhaidze ki ambobt. Ამკადრებში ჩანს ბეგინის ქუჩაზე თავისუფალი ზონის ოფისთან შეკრებილი თავისუფალი თაობის წარმომადგენლები. საინფორმაციო სააგენტო კორესპონდენტ ჯის მიერ გავრცელებულ ექსკლუზიურ ვიდეო მასალაში დაფიქსირებულია, თუ როგორ შედიან თავისუფალი თაობის წარმომადგენლები ზონის ოფისში და როგორ იწყება მათ შორის ფიზიკური დაპირისპირება. Დაპირისპირების შედეგად ფიზიკური დაზიანება მიიღო ორივე მხარის წარმომადგენლებმა, მათ შორის ზონის ხელმძღვანელმა კობა ხაბაზმა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მისცა საშუალება ივანიშვილ ღარიბაშვილის ტიტუშკებს, რომ შემოჭრილი იყვნენ ოფისში, ხელკეტებით შეიარაღებული, მოეწყოთ აქ დებოში, მაგრამ ჩვენგან თავისუფალი ზონისგან მიიღეს ადეკვატური პასუხი. თავისუფალი ზონის ბიჭებმა, რომელიც გამოვარდნენ გიჟებივით, დაგვესივნენ ვენტილატორებით, ვენტილატორებს გვირტყავდნენ გოგოებს და ბიჭებს განურჩევლად. სატარი, ჩემი ოპერატორი წებეს, დააკავე, დასისხლიანებულია ოპერატორი, რომელიც აქტივისტი არ იყო, კამერიანი წებეს, თქვენ ნორმალურად ვიხართ. კამერით შევიდა ოპერატორი და მიიღო დაზიანებები სახეზე. აი ეს არის თავისუფალი ზონა. მოხდა რაღაცა, ვერ დაგისახელებთ რა იყო. არა, პოლიციელისგან არ მოხდა, ეს იყო თავისუფალი ზონის გაგიჟებული აქტივისტები. სამი პაციენტი გავსინჯეს. სამი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. ზონის წარმომადგენლების მტკიცებით მოსალოდნელი თავდასხმის შესახებ პოლიციას 2 საათით ადრე აცნობეს, თუმცა სამართალდამცავებს რეაგირება არ მოუხდენიათ. 2 საათის უკან, სადაც 8-9 საათი იყო ტელევიზია და მოუწოდეთ ყველას, რომ მიიქნას პოლიცია მიიღოს. ჯერ მისცეს საშუალება ამ ჯგუფს ამოვარდნის და მხოლოდ მას შემდეგ, რაც ნახეს, რო ამ ჯგუფს შეხვდა მედგარი წინააღმდეგობა და პირდაპირ უთქვა იქნა დაგორებული ამ კბ-ებიდან, როგორც შემომჭრელებს ეკადრებათ, ამის შემდეგ ამოვიდა მხოლოდ პატრული. დაგხვდნენ თავისუფალი ზონის ოფისში დანებით, ხელკეტებით და გამოგვივარდნენ საცემად. როდესაც ჩვენ მშვიდობიანად აუდიოდით, კამერა ქონდა ხელში და აუდიოდით მშვიდობიანად, გვინდოდა საუბარი. თავისუფალი თაობის წარმომადგენლები ზონის ოფისში მისვლის მიზეზად ასავალ დასავალის ჟურნალისტის ზაზა დავითაიას ცემას ასახელებენ. ასავალ დასავალის ჟურნალისტი ჯაბა ხუბუა ამტკიცებს, რომ დავითაია სამსახურში მიდიოდა, როდესაც შარტავას ქუჩაზე ზონის 12-მდე წარმომადგენელი თავს დაესხა. საპირისპიროს ამტკიცებენ ზონის აქტივისტები. ფარნაოს ჭკადუას განცხადებით, მათ ოფისთან თავისუფალი თაობის წარმომადგენლები პროვოკაციის მოწყობის მიზნით მორიგეობენ და გუშინ მორიგე ზაზა დავითაია იყო. აფთიაქთან შესული ზაზა დავითაია შემოხვდა, მე არ ვიცოდი თუ ეს ჟურნალისტი იყო ასავალ დასავალის უცნობი ადამიანი იმ მომენტში და გამარჯობა მითხრა, ვერ მიცანი ბიჭო, ესე მომართა, თქვენ კიდე არ დაიშალა, თქვენ კლელებო, მე უთხარი რატომ უნდა დავშლილიყავით და ანდოს მოაყენა შეურაცხყოფა და არ მომიყვე, აღარ მახსოვს, ხელი მომიქნია თუ რაღაცა, ეს პასუხი გავეცი. ერთ-ერთი მათგანი იყო ზონის ერთ-ერთი ლიდერი ფარნაოს ჭკადუა და მასთან ერთად დაახლოებით 10-12 ადამიანი. ჩამტრეულია ქნეკნები, დასისხლიანებული ჰქონდა სახე. დავითაიას თემასთან დაკავშირებით ხულიგნობის ბრალდები შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა ფარნაოს ჭკადუა დააკავეს. მანამდე შემთხვევის ადგილზე თავისუფალი ზონის წევრი დავით გოგოხია პოლიციისათვის წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით აიყვანეს. ისინი იზოლატორში იმყოფებიან. ამ ადამიანს აქვს სერიოზული ფიზიკური დაზიანებები. ესე იგი, როგორც თვითონ აცხადებს, დაკავების შემდეგ მიაყენეს მას ეს ფიზიკური შეურაცხყოფები. აი, ქარის ჯგუფები, შეიარაღებულები, რომლებიც შემდგომ აპირებენ ქალაქში გამოსვლას დესტაბილიზაციის შექმნას.
ამიტომ ხელისუფლებას მოუწოდება სამართალდამცავ ორგანოს სასწრაფოდ მოხდეს მათი განეიტრალება და თორა დავიწყოთ ჩვენ ვეტერანები პოლიტბატონები და სამხედროები მათ განეიტრალებს განეარაღებას დროულად მოხდეს და აღიკვეთოს ის ფაქტი რაც მაგდმა ჩაიდინეს ახლა ამ წელში. შეეხება ზონის ოფისთან დაპირისპირებას ინციდენტში მონაწილე რამდენიმე პირი. ბაკეს საბურთალოს პოლიციის განყოფილებაში მთელი ღამის განმავლობაში იკითხებოდა. დაკითხვის შემდეგ ისინი პოლიციის განყოფილებიდან გაუშვეს.